ნამცხვრის სახლი ახალციხე გთავაზობ, სადღესასწაულო ტორტებისა და ნამცხვრების ფართო არჩევანს. გვეწვიეთ ქალაქი ახალციხე კოსტავას 61 ან დაგვირეკეთ. მოგესალმებით, დღეს პარასკევია და ტრადიციულად ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. ახალციხის მერიამ ქალაქ ახალციხის ტბა არასამეწარმეო არაკომერციულ იურიდიულ პირად დაარეგისტრირა, რასაც საკრებულოს ოპოზიციის პროტესტი მოჰყვა. მე თამუნაუჩიძე ვარ და დღეს ახალციხის ხელოვნური ტბის შესახებ ვისაუბრებთ. ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი და საკრებულოს დეპუტატი ზურასა და თიერაშვილი და ასევე საკრებულოს დეპუტატი თავისუფალი დემოკრატებიდან შალვა გოგოლაძე. ის ასევე გახლავთ იურიდიული კომისიის თავმჯდომარე. მოგესალმებით ბატონებო, ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. სამწუხაროდ გადაცემაში მონაწილეობაზე მერიამ უარი განაცხადა, მერიის წარმომადგენლებმა უარი გითხრეს, რაც ბოლო დროს სამწუხარო ტრადიციად იქცა, ამიტომ ჩვენ მხოლოდ ოპოზიციის წარმომადგენლებთან მოგვიწევს დღეს საუბარი. ბატონო ზურა, თქვენგა რომ დავიწყოთ, 25 მაისის საკრებულოს ხდომაზე თქვენ გააპროტესტეთ არასამეწარმეო არაკომერციულ იურიდიულ პირად დაფუძნება ტბის. რა იყო ამის მიზეზი, რო აგვიხსნათ? რატომ? მოგესალმებით პირველ რიგში, მოგესალმებით მაყურებელს. აა პრინციპული საკითხი იყო ჩვენი მხრიდან და ჩემი მხრიდან დაყენებული იმასთან მიმართებაში, რომ არ არის საჭირო ყველაფერზე IP-ს შექმნა და არ არის საჭირო ყველაფერზე სახელმწიფომ რაღაცა ფული იხადოს და ასე ვთქვათ, დამატებითი სამუშაო ადგილები ქნას თვითონ ბიუჯეტის ხარჯზე. აბსოლუტურად თავისუფლად შეიძლებოდა გამოცხადებულიყო აუქციონი, იჯარის წესით გაცემულიყო ისე და გამოჩნდებოდა ბიზნესი და გააკეთებდა იმ საქმეს, რაც დაუშვათ დღეს უნდა გააკეთოს ამ IP-მ და რამდენადაც მე ვიცი, რეალურად შტატი უნდა გამოყოსაც 21 ადამიანი და ასე შემდეგ, ნუ ხერხო ხდებით. ხო, ამ დროისთვის მხოლოდ უფროსი ხელმძღვანელია ცნობილი, გაგაღავთაძე, რომელსაც ტბა ჩააბარა. ცნობილია ქალაქის მერიამ. ამ 500 ასე ვთქვათ, მხოლოდ დირექტორი ან მენეჯერია ცნობილი. ну хедва ჩვენი ესეთი რომ არ არის საჭირო და არ არის სავალდებულო სახელმწიფო მოაკეთოს ესეთი რაღაცები და ასე ვთქვათ აწარმოს ბიზნესი ამას ძალიან მარტივად გააკეთებდა და პლუს ამას ბიუჯეტიდან ფული დაიზოგებოდა. ძირითადად მიზეზი ეს იყო ჩვენ. დიახ, არასამეწარმეო არაკომერციული იურიდიული პირი, ბატონაშალოდ თქვენი იურისტი ბრძანდებით, როგორც იურისტებიც გვიხსნიან, ანუ ამა იურიდიული პირი საქმიანობა არ ეფუძნება მოგებას. აი ნუ რაც შეეხება კერძო სამართლის იურიდიულ პირს და შეფესეს, პირდაპირ მოგებაზე არიან ორიენტირებულები. აი თქვენ როგორც იურისტი, როგორ ფიქრობთ, რატომ აიზამაით არასამეწარმეო არაკომერციული იურიდიული პირი და არა შეპესიან დაუშვათ იგივე კერძო პირი? მეესალმები მაყურებელს, მოგესალმებით. არ ფუძნება მოგებას, ასე სწორი ნათქვამი ალბათ არ იქნება, როგორ? კი ბატონო. არასამეწარმეო იურიდიული პირი ამ შემთხვევაშიც, რა თქმა უნდა, ორიენტირებული არის მოგებაზე, მაგრამ მოგება თვითონ არ ჩება. მოგებას არ ინაწილებს თვითონ. შეპესის შემთხვევაში ის თვითონ ინაწილებს ამ მოგებას. რა ვიცი, ახლა ეს თვითონ ეს ფორმა მიუღებელი არ არის, მაგრამ როგორც ბატონ ზურა ბძანა, ალბათ არ არის მისაშეწორილი ყოველთვის ამ მიმართულებით წავიდეთ. ჩემი პოზიცია იყო ასეთი, რომ ჩვენ ეს საკითხი გაგვესაჯაროებინა მაქსიმალურად საზოგადოებისა ცნობილი გამხდარიყო, რომ აი გვაქვს ესეთი ობიექტი ახალციხის ტბა, საჭიროებთ დავუშვათ ინვესტიციას და შემდგომში მის მართვას და ეგე ვინმე დაინტერესებულიყო ამ საკითხით. თვითონ ჩაედო ამ საკითხში, ამ საქმეში ფული, თვითონ მიიღო მოგება, მაგრამ გადაიხადა საფასური არენდის ახალციხისათვის, ახალციხის მუნიციპალიტეტისათვის, რაც შემოსავალი იქნებოდა სტაბილური. დიახ. და აქედან ხარჯები ახალციხის მუნიციპალიტეტს არ დაჭირდებოდა ხარჯების გაგება. როცა ის გავაჟღერე მე ამ იმ დროს სხდომაზე აი საკითხი, ну ხარდაჭერა არ პოვა ჩემმა წინადადებამ. დიახ, რატომ როგორ ფიქრობთ? ну არ ვიცი, ალბათ ჩათვალეს და უმეტესობა. ან პირად საუბრებში რა აგიხსნათ უმრავლესობის დეპუტატებმა, ან იგივე ქალაქის მერმა, ან მისმა მოადგილეებმა? არა, იქ ამის შემდეგ საუბრები არ გაგრძელებულა, უბრალოდ იქ გადაწყდა, რომ IP ჩამოყალიბდეს, იმიტომ რომ უმრავლესობა მხმებით ეს გაიტანა ეს საკითხი.
Մինա գիտխատրով կարգորի սաղորդուրից մի ուղե Վեիսբուկ մեգոբրիդան երտետ թանամշոմլիզյան, ով ուղեմաց մի սաղորդուրարում չէրն է սակիտխի, ուկ այդ ադեպուլի կոնդա ուպիցալուլատ գերձէ, դա այդ սնոբիլի խորով չէն ամաս Հասաց մի ման բոբդի, ամաս վասաջարով տիտիխանի դատա, մագրամ առայն արդային տեր ես տավորում։ Անում էրի իրեպտարով ինպորմիտ ասեղտքատ գայեսխույս է բինար, ասաց թկեն գուլիսմով տախլա։ Ամաս չոն դադեպուլի կոնդավոտանում, մի ար բյուջիտի արվից հայքտեմ ամտպիս բյուջիտի հիալվատ։ Այդ ուբրավոտ էլեմինտարով թեշի ասլարատացրու գայաքիրավին ես, մերի աս ես տբա։ Դիեղ։ Ասլարատ, ուխեշատ, ձեր ձաչի ատասուր ասլարի շեմուսավ Մաս խոշ են զլորը եգիվ է շեպ էս է գայեք էթե բինանք, էրձո պիրսայի, էս արի սային տրտը, ռոգոր պիքրով դրատոմ։ Արբիցիկ, մերի ես ուտակ իտխոտ։ Հոգ, արբիտ նեմարում էրիս արմումակ իրանի պոտ։ Սիտրատոր ասնի� Իմի դորով ուկե պակտի է խարիսխթան մի մարդեպաշի պրոբլեմ է միջտեպ է բախով, կոնի է շեմ թխոյում է։ Համոչ ինտա էսում։ Համոչ ինտա էխար, ոտեսաց իխով մեմ մախսոս իմ սախլիս է համիս թանխևի արույցին, Հիալուրատ չամովիտով 8% մետի իխով ասետուկատ բիջեպիս հավոդենովադան ուր հիալուրատ շեուսրուլ է դիխտեմոտ այս տենդերին դար։ Հիալուրատ իգիվ 8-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 
ну არის დანიშნული თანამდებობის პირები, ну რომელიც მიხედა უკვე ამ საქმეს აკეთებს. ასე დროს იკარგება იგივე კონკურენცია. დიახ. არ არსებობს სხვა მოთამაშე, რომელიც ამის მაგალითად შეთავაზებს. ხო ხვდებით? საკმაოდ რთული ის არის. დიახ. ამასთან მიმართებაში და ნაბიჯ-ნაბიჯ ყველაფერში ესეთ რაღაცებს აკეთებენ და ბიზნეს თიშავენ თამაშებიდან. ანუ აიპების შექმნით ბიზნესში. რა თქმა უნდა. ზოგადად რაც შეუძლია გააკეთოს კერძო სექტორს, არ უნდა გააკეთოს სახელმწიფო. ჩემი ხედვა ესეთი, არ მარტო ჩემი ბევრი ადამიანის. თქვენ როგორ ფიქრობთ, ბატონო შალვა, აი მართლა ბიუჯეტს აწובה ეს აიპები ხრებს? თამარ საბოლოჯაში ბიუჯეტს კი არ აწובה, ყოველ ჩვენგანის ჯიბეს აწובה. ის ბიუჯეტი ჩვენი ჯიბებიდან შექმნილი ფულია. დიახ, თქვენ როგორ ფიქრობთ? რა თქმა უნდა, ბიუჯეტი როდესაც გამომდინარეობს ჩვენგან, ჩვენ უნდა გავიღოთ ჩვენ ჯიბიდან, უნდა ავიღოთ და დავფინანსოთ მათი ხელფასები, ხო? რა თქმა უნდა, აწובה. მithumetes, როცა არ ვიცით ის რამდენი მოგებაზე, რა ხელი მოგებაზე იქნება ისა. გათვლილიც არ არის ბოლომდე და აი რას მოიტანს, აი ეს ხედვები წინას არ არის. თუმცა რამდენი ხომ არ არის ერთგვარი მერის ხედვა. რისკი არის, მაგრამ მეგეთქვით მერისგან მსმენია ბატონ გიორგი კოპაციძისგან, რომ ამ ტბის საკითხს უნდა მიამბან პარკირების თემა. თქვენც ცოდნიათ ეს დამოწარი თქმა. პარკირების თემა, რომელზეც ფიქრობენ, რომ ეს აი შემოსავალს მოიტანს და ერთობლიობაში აი პარკირების თანხებიდან შეიძლება დავუშვათ მერე იქით გადაკაჩონ და აი ტბა კეთილ მოაწყონ და ასე შემდეგ. მომიჯნავე დარგებია. კიდე შეიძლება რამე მოუბად. ხო, ну აი ეს თემა არის. დიახ, ქალაქის მერი არა როგორც განვაცხადეთ არ მომწენდა ჩვენთან გადაცემაში, მაგრამ აი მისი ციტატა მინდა წავიკითხო, რომელიც ამ თემასთან დაკავშირებით სამხრეთის კარიბჭესთან განაცხადა. კოპაძე ირწმუნება, რომ ტბის აიპის აიპი მომგებიანი იქნება, დარწმუნებული ამაში, გიტმის ტერიტორიის კერძო პირისთვის გადაცემის წინააღმდეგია და ამბობს, ბევრი რამეა ამ ქალაქში კერძო პირებისთვის გადაცემული, მაგრამ არ არის იმ მდგომარეობაში, როგორც უნდა იყოს. პირველ რიგში ეს იქნება დასასვენებელი ადგილი, ამასთანავე შეიქმნება სამუშაო ადგილები და ტბასეყოლება პატრონი. კონკრეტულად რა თანხა დაიხარჯება ბიუჯეტიდან ჯერ არ ვიცით, მაგრამ ჩვენ ამაზე ვმუშაობთ და ზაზაგელაძეც მისი მოადგილეც აცხადებს, რომ შეპესე კონტროლს თავად ვერ შეძლებენ და აიპის კი გააკონტროლებენ. აი როგორ ფიქრობთ ბატონო ზურა, კონტროლს უსვამენ ძალიან ხას, რომ აი კერძოს ვერ ვანდობთ და აი მეთვალყურეობა უნდა გაუწიოს მერიამ.
რას აფრთხეს ხედავთ იმაში, აი ეს მაინტერესებს თქვენ, აი რას აფრთხეს ხედავთ იმაში, რომ დაუშვათ კერძო პირს კონდეს და მერია არაკონტროლოს თბა. საერთოდ პრობლემა ეგ არის, სწორედ რომ ყველაფერს გაკონტროლება უნდა და საბოლოო ჯამში ქვეყანა რადგანში ცვარდება, ხო ხვდებით. უკვე გამოცხადა შეიძლება გრაფიკები იყოს ენერგიაზე, დენის მომატება დაიწყო, ყველაფერში სახელმწიფო მაქსიმალურად ერევა და მოდი თვასთან, აი თვასთან მიმართება შეგვიძლია თქვენ როგორ წარმოგიდგენთ, რა შეიძლება იყოს. ვერ ხვდები, რისი გაკონტროლება უნდა კერძო ბიზნესიდან. თუ ვიღაცა მაიღო არემით ეს, მაგრამ რა უნდა აკონტროლო. შესაძლოა იმან აიღოს, მაგრამ არ მიხედოს და ობიექტი ისევ ხელშეკრულებები დგება მაგისთვის, რისთვის არის კარგად გაკეთებული ხელშეკრულებები. სადაც წერია ვალდებულებები, რომელიც უნდა შეასრულოს ინვესტორმა, ხო? არ შეასრულებს და კარგად ბრძანდებოდეს. ეხლა ჩვენში დარჩა 1 წელია უკვე საკრებულო მუშაობს, 1 წელია ეს მერია მუშაობს. სეზონი გადის, თუ ტბის ამუშავება ვინმეს რამე დუნდო და ეს აგვისტოში არ უნდა ხდებოდეს საბოლოო ჯამში. აქამდე უნდა ეს უკვე ამაზე ამას ხმობთ. და თქვენ როგორ ფიქრობთ, რატომ დაიტოვა ტბის კონტროლი მერიამ? თქვენ როგორ ხსნით ამას ბატონო შალვა? ან თქვენ ხედავთ რაიმე საფრთხეს იმ შემთხვევაში, თუ დაუშვათ თვითონ დაკითხოთ ალბათ. მე ვერ გეტყვით საფრთხეს, აი როგორც ბატონო ზურამ ბრძანა ეხლა. მე ვერ ხედავ საფრთხეს იმაში, რომ კერძო კომპანიამ აიღოს მართლობაში, თუნდაც ტბა ამ შემთხვევაში ტაზე გულხალაპარაკი და ან სხვა რამე. დიახ. იქ დგება ხელშეკრულება, რასაც ზურამაც ისაუბრა. ხელშეკრულებაში დაწურლებით უნდა იყოს გაწერილი პირობები, რა პირობებზე მოდის ის, რა პირობებს ჩვენ თავაზობთ და თუ იქნება დარღვევა მის ხრიდან და არ გააკეთებს ისე როგორც დაუშვათ ეს შემდეგ ჩვენ წადია საზოგადოებას ახალციხილებს რო წადია თუ ეს მოეწოს და კეთილ მოეწოს და ასეთი გაკეთდეს. თუ ასეთი არ იქნება დაარღვევს, დაარღვევს, ანუ დარღვევა იქნება მის ხრიდან და შესაბამის სანქციები დაეკისრება და შეიძლება გაუქმებამდეც მივიდეს და ასე შემდეგ. ეს საფრთხეები თუ კი არსებობს, უნდა დარეგულირდეს ხელშეკრულებით და გადაწყდება. რა ვიცი, სხვანაირად ახლა კონტროლერებადი რო იყოს, რა თქონდა იყოს კონტროლერებადი, ვინ უნდა აკონტროლოს? ამას კანონმდებლობა აკონტროლებს შეპესეს თვითონ IP-საც. მოსაპარა იქნება IP-შიც მოიპარავე. რა ვიცი, ყველაფერი თვითონ კანონმდებლობით რეგულირებადია და გაკონტროლებულია და დამატებითი კონტროლი რისთვის გვინდა? არ ვიცი, ვერ ხვდები ახლა კონტროლზე ლაპარაკი. როგორც გიხსნიან იურისტები, მოკლედ არ არის მოგებაზე ორიენტირებული ეს სამიწარმეო არაკომერციული, მაგრამ იცით ან კითხვას დავსვამთ შეიძლება. ანუ როგორ უნდა, როგორ მოხდება მისი მოგების ასახვა ბიუჯეტში? აი ეს მაინტერესებს ძალიან. იურიდიულად შემთხვევაში მოგებაზე ორიენტირებული თვითონ ვერ მიიღებენ, ვერ გაინაწილებენ ამ მოგებას, თორე ის უნდა შემოვიდეს IP-ის დაფუძნებელი სამ შემთხვევაში მუნიციპალიტეტის ბიუჯეტში. ანუ აქეთ უნდა შემოვიდეს. ანუ ამ შემთხვევაში როცა მერე ასე ფიქრობს, ის ალბათ ასე ფიქრობს და ორიენტირებულია რომ მოიგებს, ანუ მოგებას შემოიტას ჩვენთან. არ იქნება წამგებიანი, ჩვენგან კი დავაფინანსებთ, ხელფასს გადავუხდით, მაგრამ უფრო მეც აქეთ შემოიტას. ამას ფიქრობს რაღან ასე ჩათვლა და ასე წაიყვანოს საქმე, რა თქმა უნდა. თქვენ როგორ ფიქრობთ, ანუ ზურა რამდენად მომგებიანი იქნება რეალურად ტბა? რა მოლოდინი გაქვთ? მოდით ესე ვთქვათ რა, თვისობრივად აი რა განსხვავება ჩინოვნიკს სახელმწიფო, ან ვისაც უხდის სახელმწიფო ფულს და რა განსხვავება ბიზნესმენს შორის? ბიზნესმენი ყველანაირად ცდილობს რომ ამუშავოს ორგანიზაცია და იქიდან მიიღოს მოგება, ხო ხვდებით? დიახ. ანუ მაქსიმალურად ეცდება რომ ყველაფერი გააკეთოს იმისთვის რომ იმ ტბა მიიღოს. მოგება მოუტანოს. რა თქმა უნდა, მის ხელფასზე იქნება დამოკიდო და ასე შემდეგ. ჩინოვნიკი რომელიც დანიშნეს. დიახ. არანაირი ვალდებულება არ აქვს რომ ამ მოგებაზე იმუშაოს. ის გარანტირებულად მოტივაციაც ნაკლებია. არა, მოტივაციაც და უნარჩვევებიც სხვადასხვა რაღაცაა რა კიდე. ბიზნესმენის ტვინი სხვანაირად ამოწყობილი, ჩინოვნიკის ტვინი აბსოლუტურად სხვანაირად ამოწყობილი. როდესაც ადამიანი იცის რომ ხელფასი უნდა აიღოს თვის ბოლოს. დიახ. გააკეთებს საქმეს თუ არ გააკეთებს. მისი მოტივაცია სხვა არის და ადამიანი რომელიც იცის რომ რასაც გამოიმუშავებს იქიდან აიღებს ხელფასს, სხვა არის. იმიტომ აი ეს ორი დიდი სხვაობაა ჩინოვნისა და ანუ აქედან გამომდინარე აქვს თქვენ იმის იმედი რომ მოგებას მოუტანს და არა ისეც ხარავ რა გითხრათ ხა 20 კაცი უხეშად 20 კაცი მთელი წლის განმავლობაში შესანახია რა უნდა გააკეთოს იმ ტბამ დიახ რომ ეს 20 კაცი შეინახოს ბიზნესმენ შეიძლება ეს 5 კაცი თუ მეუბარებინა ეს თემა თვითონ ყოფილიყო ბუღალტერი თვითონ ყოფილიყო მოადგილე თვითონ ყოფილიყო მენეჯერი სწორნა მივხვდით ეხლა მან გარანტირებულად გეტყვით მე თქვენ იქნება აუცილებლად ნუ მენეჯერი არ იყო ხო მენეჯერს ეყოლება ორი მოადგილე სხვადასხვა დარგის. აუცილებლად ეყოლება ბუღალტერი. დიახ. ნუ კიდე რაღაც სამხოზი ხო თუ როგორ არა. ხან და ამის შესახებ ჯერ ზუსტად არ არის. არა, თუ არა, ესე იქნება. არ უნდა მაგას ახა. დიდი. კი ბატონო, თქვენ რა მოლოდინი გაქვთ ბატონო შალვა? რამდენად მომგებიანი იქნება ეს ტბა? მოლოდინი და სურვილი მაქვს მომგებიანი. მოლოდინი რამდენი აი რასაც ხედავთ? მოლოდინი
იქიდან გამომდინარე, ველოსიპედების დადგმას გეგმავით და ასე შემდეგ წელს. იქიდან გამომდინარე, რომ აქ საუბარია, რომ აი მიაბმავენ ზედ მაგას ამ ტიპის თემას ავტოსადგომებს. დიახ. აი აქედან გამომდინარე, შესაძლებელია თავისთავად შეინახოს და ჩვენ არ ჩამოგეკიდოს გესერზე, ასე ვთქვათ, და არ იყოს წარგებიანი. იმის ხარჯზე, რომ მიაბმავენ პარკირების ამბავს. თავისთავად შეინახოს, შესაძლებელი არის. ან მოგების მოლოდინი ნაკლებად გაქვს. გააჩნია შტატს, რა ხელა შტატი ექნება. თუ დიდი შტატი იყო, აი საიდან იმათ ხელფასი უნდა უხადოთ, ან კიდე აქეთ გადმოვიდეს მოგება. მე მგონი ვერ იქნება მაგდენინა. კი ბატონო, ჩვენ რანელა დასასრულისკენ მივიდეთ. მენეჯმენტია დამოკიდებული. თვითონის მენეჯერი რამდენად უნარიანი იქნება, როგორ წაიყვანს საქმეს მაგაზეც არის დამოკიდებული. პარკირებაც კიდე ცალკე თემაა, რა საერთოდ. პარკირებას ეხლა პარკირებაში ფულის გადახდა ეს ჩემთვის ასე ვთქვათ, რაღაც ფულის შემოდინების დიდი წყარო არის. პარკირების ფულის გადახდა ჩემთვის უფრო არის ასე ვთქვათ ცენტრალური ქუჩების განტვირთვის თემა რა. დიახ. ხვდებით, იმიტომ რომ მანქანას ადამიანი დააყენებს სხვა მეორე ხარისხოვან ადგილებს და გამოთავისუფლდა ხა. ბევრი თანამშრომლები, აი ზეგან ხონდა მაგას საუბარი. ბევრი ადმინისტრაციული თანამშრომლები, ბანკის თანამშრომლები და ასე შემდეგ აყენებენ მიდიან სამსახურში, დააყენებენ ცენტრალურ ქუჩაზე გზას და მერე გზაზე მანქანას დააყენებენ და დაახლოებით 8 საათის განმავლობაში ზიან ოფისში გამოუსვლელა და რეალურად ის ქუჩა კვდება. და თუ დააყენებს მაშინ გადაიხადოს? ხო, გადაიხადოს, კეთილი თუ აქვს ამის საშუალება, გადაიხადოს. ეხლა ვიღაცას საშუალება არ ექნება გაიყვანს და დააყენოს მანქანას მეორე ხარისხოვან ქუჩაზე, მივა ფეხით 50 ნაბიჯს ზედმეტს გაიყვანს. კი ბატონო. ეხლა იმან არ ამგონია რომ ახალციხე შეხ ბოლოს და ბოლოს სახთან გააჩერეს, ისე გამოვა ქუჩაში ან რაღაც, რომ დიდი ფული შემოვიდეს პარკირებიდან. აი, ვიდრე ბოლო კითხვაზე ვსაუბრობთ, თქვენ პარკირებასთან დაკავშირებით რა მოსაზრება გაქვთ? თქვენ ცეთანხმებით, რომ ცენტრალურ ქუჩებზე უნდა გადაიხადოს მოქალაქემ მანქანის გაჩერებისთვის გარკვეული თანხა, უნდა ძალიან მიზერული 20 თეთრი. და ზოგადად შემოსული თანხა თუ ისე წაადგება ქალაქის იერსახეს და რაიმე სიკეთეს მოიდას, რატომაც არ ეხლა მიზერული თანხით არაფერი არ დაშავდება საერთო ჯამში თუ შეიკრიბება დიდი თანხა. ავტომობილების რაოდენობა საკმაოდ დიდია, როგორც აგვირდებით ახალციხეში და ცუდი არ იქნება, თან მოწესრიგდება. მეურამი მოსაწესრიგებელია. თუ პარკირება, მოძრაობა, პარკირება ქალაქში მოძრაობა გადაადგილება. ცუდი არ იქნება. კი ბატონო, და ბოლო კითხვა. ბიჭო, არა, ეს არ არის შემოსავლის წყაროზე ორიენტირებული. მე ვიცი, შეიძლება რაღაც ასე ვთქვათ, გამტვირთვის გასაგებია. და თქვენ ხელში რომ ყოფილიყო, თქო რა ყოფილიყავთ ბატონო ზურა, გადაწყვეტილების მიმღები პირი, როგორ განკარგავდით ამ ტბას, რას უზამდით, რას გააკეთებდით თქვენ? გავხილავთ ძალიან მარტივად. გადავწერი ვიღაცას. მართლობაში. თქვენ ბატონო შავა. ну чем позиция тигиве იყო მე დავიძროზე დავფიქსირე კი თქვენ ციგივეს ну а შემიცვლია მე ჩემი პოზიცია კი რა თქმა უნდა კი ბატონო ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგწანებისთვის ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა ახალციხის მერიამ გუშინ ინფორმაცია გავრცელა რომ ტბა წყლით უკვე გაიფსო ასევე ქვეწარმავლობის საწინააღმდეგო ხსნარით შეწამლეს იქ მიმდებარე ტერიტორიები უკვე მოაწესრიგეს მწყობრიდან გამოსული ელექტროსისტემაც როგორც ვთქვი ტბა სეზონს ჩაბნელებული შეხვდა საინტერესოა როგორი მუშაობს ტბა და რა მოგებას მოუტანს ის ადგილობრივ ხელისუფლებას ნუ ხელისუფლებას ადგილობრივ ბიუჯეტს შეგახსენებთ რომ ჩვენი დაცემის სტუმრები იყვნენ საკრებულოს დეპუტატი ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან ზურასადა თიერაშვილი, ასევე საკრებულოს დეპუტატი შალვა გოგოლაძე თავისუფალი დემოკრატებიდან. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ თქვენ უყურებთ სამხრეთის კარიბჭის ყოველკვირეულ გადაცემას კვირის აქცენტი. მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით ნახვამდის. ახალციხის ფსიქო ფიზიკური სარეაბილიტაციო ცენტრი გთავაზობთ. ფიტნეს მომსახურება, აერობიკა, ხერხემლის და სახსრების პათოლოგიების კლასიკური და აღმოსავლური მედიცინით მკურნალობა. გვეწვიეთ ახალციხე რუსთაველის 59.